რომ შერატონში გაიმართება კომპოზიტორ ნათია დიასამიძის შემოქმედებითი საღამო და შემოსული თანხა მოხმარდება აქციას სახელწოდებით ჩვენ შეგვიძლია. აქციის მიზანია შეგროვდეს ბუტა ძნელაძისთვის ცვირადღირებული ოპერაციის საჭირო თანხა. აქციის და ამ საღამოს ორგანიზატორი გახლავთ საქველმოქმედო ფონდი გურგი, სწორედ ამ ფონდის დამფუძნებელი ქალბატონი ნათია სვანიძე და კომპოზიტორი ნათია დიასამიძე მოვიწვიეთ ეთერში. მოგესალმებით, მადლობთ რომ ჩვენი სტუმრები ხართ დღეს. ნათია ჩემი ძველი მეგობარია ბავშვობის, ასე რომ დიდი მადლობა თქვენ მოწვევისათვის. მოდით ჯერ ფონდის შესახებ ვისაუბროთ, აი ფონდი გურგი რას ემსახურება, როდის დაარსდა და საქველმოქმედო ორგანიზაცია როგორც ვიცით. დიახ, მოგესალმებით ყველას. საქველმოქმედო ფონდი გურგი დაარსდა აპრილის თვიდან ფუნქციონირებთ, ზურაბ გურგენაძის სახელობის არის. და როგორც ყველა საქველმოქმედო ფონდი, ჩვენც ვეხმარებით ყველა იმ ადამიანს, გარდა ამისა გვაქვს საინტერესო პროექტები და ნუ ერთ კონკრეტულ სეგმენტს არ ვეხმარებით. ანუ ყველას ვისაც უჭირს, გარდა ამისა, კონცერტები, რომელიც საქველმოქმედო ხასიათის არის და რა თქმა უნდა, დახმარებაც მიდის ყველა იმ ადამიანზე, ვისაც სჭირდება. და როგორ ხდება იმ კონკრეტული ადამიანის შერჩევა, ვისაც დახმარება ესაჭიროება? ნუ ესე რაღაც კრიტერიუმებით არა გვაქვს, მაგრამ ეს ბოლო შემთხვევა, ბუტა ძნელაძის შემთხვევა, მინდა ეთერით ვისარგებლო და მადლობა გადავუხადო მამა გიორგი ძნელაძეს. სწორედ მისი იდეა იყო ეს ყველაფერი და ანუ საზოგადოება ძალიან ჩაერთო ბათუმში ყველამ აიტაცა და დიდი მადლობა ყველას. საზოგადოება ჩაერთვებოდა, იმიტომ რომ ბუტა ყველას მეგობარია, ჩვენი მეგობარიც მათ შორის და აქედან დიდი სიყვარულით მოვიკითხავ ბუტა. მეც ვიერთები. ყველას. ჩვენ შეგვიძლია და გავაკეთებთ აუცილებლად. რა თქმა უნდა. და უთხრათ მეც მჯერა ამ ადამიანს. ამ ყველაფრის, დიახ. ძალიან კარგი. ნათიასთან გადავინაცვლოთ საღამო 30 ნოემბერს ვიცი რომ სოფომ უნდა იმღეროს. კიდევ ვინ იქნება სოფოს მაქვს გარდა? ბედნიერება, სოფო ასრულებს ჩემს რამოდენიმე სიმღერას. იქნებიან აგრეთვე თბილისიდან ჩემი მეგობრები კონსერვატორიელი, ზურა მოსიავა, იგივე მაჩვი, გიორგი და ლაშა ჟორდანიები, პიანისტი ქეთევან ასათაშვილი და მე ვიოლინე ლიკა საჩალელი. არაჩვეულებრივი გუნდი მყავს, რაც ძალიან მეხმარება და ალბათ ამათ გარეშე ვერაფერს ვერ გავხდებოდი, იმიტომ რომ რეალურად ძალიან თავდაბალი ადამიანია. რეალურად დამოკიდებული ვარ ამათზე თავიდან ბოლომდე სრულდება 10 ჩემი კომპოზიცია, მადლობა სოფო, მადლობა შენ იმისათვის, რომ ესე ლამაზად და ესე არაჩვეულებრივად ასრულებ ჩემს სიმღერას. ძალიან დიდი მადლობა. ნახოთ რა იქნება. ანუ ხვალ მხოლოდ შესრულდება ის სიმღერები და ის კომპოზიციები, რომელიც ძველია, თუ ახალიც, ანუ ნარევია თუ როგორ, რა შემადგენლობაა კომპოზიციების? ანუ ეს 10 კომპოზიცია დაახლოებით, ანუ რაღაცა პერიოდის განმავლობაში რაც იქმნებოდა ჩემს მიერ, რაღაცნაირად თავი მოუყარე. ბოლო ახალი, ყველაზე ახალი ვიტყოდი, არის ის რაც საფრანგეთში შევქმენი, ფრანგული სიმღერა, რომელსაც ასრულებს სოფო. და აი რამოდენიმე წლების განმავლობაში ალბათ რაც დაგროვებული, მერე გადაკეთებული, განახლებული, ეს ყველაფერი შემოქმედება არის წარმოდგენილი ეხლა ხვალ 30-ში, საღამოს 8 საათზე. გელით ყველას. ძალიან საინტერესო საღამო უნდა გამოვიდეს და მრავალფეროვანი. მოდი აი კონკრეტულად საღამოზე გადავიდეთ უფრო ბუტას დასახმარებელი საღამო. აი ბილეთის ფასი რა იქნება, რომელ საათზე დაიწყება და ასე შემდეგ, რა უნდა შეგროვდეს თანხა, ვთქვათ რა არის თქვენი განსაზღვრული თანხა, რაც უნდა ნუ მიზანი არის ის, რომ ბუტას ესაჭიროება არა ზუსტად 80,000 ევრო და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ყველა იმ კეთილი ადამიანის, ვინც დარიცხავს ან შემოწირავს და რაღაცით მაინც დაეხმარება. ნუ 30-ში 8 საათზე შერატონი გვმასპინძლობს. ესეთი არაჩვეულებრივი სასტუმრო, არაჩვეულებრივი ატმოსფერო. ბილეთები გაიყიდა. სრული ანშლაგით, ერთი ცალიც აღარ დარჩა, ფასი იყო 10 ლარი და ყველასთვის ვფიქრობ, რომ ხელმისაწვდომი და ისეთი იყო ის თანხა. აი სამომავლო გეგმები რა არის? რა გაქვთ ფონდის, დიახ. ჯერ მოდი ბუტას თემას დავასრულებ და სამომავლო ძალიან ბევრი გეგმები გვაქვს. გვინდა რამოდენიმე კონცერტი თბილისშიც გვინდა. ვერ ვიტყვი ესე წინასწარ რა როგორ იყოს სიურპრიზის სახით. ყოველ შემთხვევაში ფონდი გურგი და მე ვცდილობთ, რომ გავაკეთოთ ისეთი რამ, რაც უფრო გრანდიოზული იქნება და შესაძლებლობა მექნება, რომ ჩავრთოთ ძალიან ბევრი ადამიანი. უფრო კარგი არის, ანუ კომუნიკაციაც უფრო დგება საზოგადოებას და ფონდს შორის. ეს არის და ეს მხოლოდ. ძალიან კარგი, ანუ 80,000 ევრო არის დაგეგმილი ამ საღამოს შეერთება თუ რაღაც თანხა ნაწილი არა, არა, ამ საღამოთი რაღაც მიზერი შემოვა, მაგრამ მაინც კარგი არის და ნუ ამ საღამოს შემდეგ ვფიქრობ, რომ უფრო აქტუალური გახდება ის, რისი მოლოდინიც გვაქვს ჩვენ და ვფიქრობ, რომ. ჩემი მოლოდინი და ყველას მოლოდინი, უპირველეს ყოვლისა ბუტას მოლოდინი გამართლდება. მე ამის ძალიან მჯერა. რაღაცი ნაწილით, ანუ მეც და ჩვენც დავეხმარებით. ხო, ძალიან კარგია, რომ საზოგადოების ყველა ნაწილი თუ ვინმეს რამის გაკეთება შეუძლია ამ ქალაქში არის ჩართული აი ამ აქციაში ჩვენ შეგვიძლია რაღაც yes we can, ეს მახსოვს რომ იყო ლოზუნგი და ბუტას ფერზე დადგომასთვის უნდა დავუდგეთ მთელი აუცილებლად და დავეხმაროთ ვის როგორც შეგვიძლია. ძალიან კარგი. მე ვიცი რომ თქვენ დღეს სიურპრიზი გაქვთ ჩვენი მაყურებლისთვის და შენ და ნათიამ ერთად უნდა გვიმღეროთ, როგორც მახსოვს, ხო სოფო? კი ბატონო, მე სანამ ვიმღერებ, აი და მოვემზადებით, ნათიას უნდა და მადლობა გადაეხადა რამოდენიმე სიტყვით, ჩვენ მანამდე მოვემზადებით. თქვენ მოემზადეთ მიკროფონს გითხოვთ და ნათიას მადლობის. კი ბატონო, აუცილებლად მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და მადლობა მინდა გადაუხადო აჭარის ტელევიზიას, იმიტომ რომ ძალიან თბილი დამოკიდებულება მაქვს მე ფონდ გურგს და აჭარის ტელევიზიას, ყველა თანამშრომელს, ყველა ჟურნალისტს და ძალიან დიდი მადლობა ზვიად ზირაბიძეს, იმიტომ რომ ზვიადის წყალობით, მისი გადაცემის წყალობით მე აღმოვაჩინე ნათია. უღრმესი მადლობა სოფო შენ, ნათია, ყველას და ძალიან დიდი მადლობა. ძალიან კარგები ხართ, გაიხარეთ ღმერთი ჩვენსკენ. მადლობა. მოკლედ, ეხლა სოფო და ნათია დაუკრავს, სოფო იმღერებს შესაბამისად ერთ-ერთ კომპოზიციას, რომელიც გაჟორდება ხვალ. ხვალაც გაჟორდება და ამიტომ ბილეთი აღარ არის დარჩენილი ხო, ამიტომ ვერავის ვერ დაგპატიჟებთ. რა ვიცი, კიდეა ჩასატარებელი, ესე იგი ეს კონცერტი. სრული შემადგენლობით შეგიძლიათ მოისმინოთ ხვალ საღამოს. მოკლედ, ბუტა, კიდევ ერთხელ მოგიკითხავ დიდი სიყვარულით და იმედია რომ მალე ჩვენ ამას შევძლებთ ყველა ერთად. You'll never know now. Stars are falling down. You know how much, and I'm dreaming a place where I could see your face. And no, I sing, I can't help myself. I've got to see again. And I'm dreaming a place where I could see your face. When you in my arms and I feel you so. I've got to see again. And I don't love with you. It's not what I sing. I can't help myself. I've got to see again. And I'm dreaming you when you're in my arms and I feel you so. So come away with me, and I will be love you. ძალიან დიდი მადლობა. ბრავო. ბრავო, დიდი მადლობა. ნათია დიასამიძე და სოფო ხალვაში ამ კომპოზიციის წარდგნენ თქვენს წინაშე ძვირფასო ტელემაყურებლებო. ახლა კი კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ მოდით ყველამ ერთად დავუდგეთ არა მარტო ბუტას, ყველას ჩვენს თანაქალაქებს, ვისაც დახმარება ჭირდება ყოველთვის და ნუ რა ვიცი, ესეთი შესანიშნავი ფონდი, ესეთი შესანიშნავი ადამიანები როცა არის ჩვენს ქალაქში და ერთმანეთს ესე მხარში უდგებით, მე მგონი უფრო რაღაც უფრო გავიტანთ თავს და უფრო წინ წავალთ. აუცილებლად. ეხლა.